მოგესალმებით შევა მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე და თქვენთვის იშლება ლენორმანის ორაკული. Რა თემაზე? Რა თემაზე და თქვენს ბედნიერებაზე? Როცა მოდის დრო თქვენ ცხოვრებაში, როცა ბედნიერების ფეირვერკი უნდა გავისროლოთ, ხო? Bedinirebis, aba vnahot, ra bedinireba ikneba es, ra sahis bedinireba modis tkven chovrebashi. Ganvecqot pozitiurat. Ganvecqot pozitiurat, rom qvelaperi kargat ikneba. Tkveni tavis taagonet, rom qvelaperi kargat ikneba. Rom tkven khart bedinieri, rom tkven khart წარმატებული, იღბლიანი და ყოველდღე უთხარით თქვენს თავს აი სიტყვები, რომ თქვენ ხართ წარმატებული, იღბლიანი, რომ სამყარო გფარველობთ თქვენ და ასე შემდეგ. უთხარით ხშირად აი სიტყვები თქვენს თავს და განეწყვეთ პოზიტიურად, იმედიანად მომავლის მიმართ. ესე იგი, ვსაუბრობ ჩვენ იმედიან მომავალზე და იმ ბედნიერ ასე ვთქვათ პალასაზე, რომელზედაც თქვენ იმყოფებით. Ნახოთ, რას მოგიტანთ ეს energoinformațiuli veli, egreț o debuli palasa, dar a palasa zet gehart, sad migi guantes palasa. Energoinformațiuli veli, ravel zedat gehart kwen, anu gza. Pedic eris gza, a se utkat, modit nahot, gerdo gorhedas, tkwens echlandel dgomare obas, sadas gehart. Tkwen gehart bednirebis gzaze. Хедав трамхელა მნიშვნელობა აქვს სიტყვას იმდენი ვილაპარაკე ბედნიერებაზე, წარმატებაზე, პირად ურთიერთობის აი ფეიერვერკებზე, ბედნიერ ფეიერვერკებზე რომ ნახეთ, პირველივე არკანი ამოვიდა აი ეს. Ასე რომ ჩემოკარგებო ეს გახსოვდეთ რომ სიტყვა მუშაობს. Სიტყვა მუშაობს და აქვს დიდი ძალა. Თქვენ გეხართ აი უკვე მინიშნებებით, ხართ უკვე აი ამ გზაზე, რომ ყველაფერი აი ასე უნდა გამითარდეს. Ამოვიდათ უზის კვერთხები. Ეს არის ენერგია, მხნეობა, წმენა, იმედი. აი, ყველაფერი კარგი, რაც შეიძლება ადამიანმა იფიქროს, ხო? Ვნახოთ თქვენთან ერთად კიდე ვინ არის, აბა, ვნახოთ. თქვენთან ერთად ვინ არის გვერდით? ადამიანთან შეხვედრა ჩანს. Და ჩანს ერთად გზა. Გზა ჩანს ერთად მომავლისკენ. Ცხრიანის არგანი. Კოსმეური მადლი მოდის თქვენზე. Აი ნახეთ, თქვენს გვერდით მინდა ეცაი. თქვენს გვერდით. Აი ეს ბედნიერება დაკავშირებული ამ პიროვნებასთან, ვისაც უნდა, რა თქმა უნდა, რომ ეს ვისაც აინტერესებს ეს საკითხი, მაგრამ რა ვიყოთ ამ პიროვნებას, ვინც ძალიან ეშმაკურად არის შემოსული თქვენ ცხოვრებაში, შეიძლება აი დისტანციურად, ძალიან უარყოფითად ახდენდეს ზეგავლენას თქვენს ურთიერთობაზე. Რაღაც აი არ უნდა, რომ ეს თქვენი კავშირი შედგეს, იცით? Თავიდან ბოლომდე არ უნდა, არ არის მომხრე აი ამ ურთიერთობის. Ნახოთ იმ პიროვნებას, როგორ ხედავს, ვინც არის აი ესე უარყოფითად ჩართული. Ეს პიროვნება თავიდან მოიაზრებოდა თითქოს ერთგული მეგობარი, მაგრამ თქვენი გახსნილობით, თქვენი გულახდილობით ეს პიროვნება აქციეთ, ასე ვთქვათ, შურიან მეგობრად. ამიტომ გეუბნებით სულ ყოველთვის, რომ თქვენ ბედნიერებაზე, თქვენ წარმატებაზე ილაპარაკოთ ძალიან ცოტა. თქვენ არ იცით, როგორი მოქმედებს აი ეს თქვენი ბედნიერება სხვაზე. Რაც არ უნდა თავს გაჩვენებდნენ, რომ აი ერთგულია, მეგობარია და ქალია, ძმაკაცია, თქვენ არ იცით. Раз მოიმოქმედებს ის, როცა თქვენ წარმატებული იქნებით. Ამიტომ გახსოვდეთ, ცოტა ილაპარაკეთ თქვენს ბედნიერებაზე. აქ მე მინდა ასეთი შეკითხვა დავსვა. Წყალქვეშა დინებები რა უნდა გაითვალისწინოთ ამ ურთიერთობაში? Შურის ფაქტორი. Შურის ფაქტორი, რისი მიზეზი ხართ თქვენ თვითონ, თქვენი ლაპარაკი, თქვენი თქვენს თავზე ლაპარაკი და ბევრი აფიშირება აი ამ ბედნიერების, იცით? Ძალიან ცუდია შურის ენერგია, დამღუპველად მოქმედებს წარმატებაზე. გაითვალისწინეთ.
წყალქვეშა დინებები, ამ ბედნიერების წყალქვეშა დინებები ვნახოთ აბა. Თქვენი ბედნიერება ჩანს აქ მართლაც სამომავლოდ და აქვე გაფრთხილება. Კარმული არკანი ამოვიდა, გამაფრთხილებელი არკანი, რომელიც გაფრთხილებს თქვენ და აბა ვნახოთ რასთან დაკავშირებით გაფრთხილებს. Ენასთან დაკავშირებით, აი რაც გითხარით წეღან. Kalbatoni, kalbatoni scan modis, zalieni seti uarhopiti enebi, zalien cudi enebi, da cudi informație, da cudi energetica modis miscan. Ai aruci minți, icit, azeti pirone, bat cuen sirguliv, eza de trum short dat get, am pirone biscan. An sertot arta ila paragot mastan, cuen spirat sa githebse, da sertot art cariera zi art pina sertot, race hebat armat epas. Rad se hebat armat ebas ardaila paragot ho. Toro amas sheudzliam nu iseti enebi datrialos, rom iseti enebi chahlartos, rom ai zalian tsindakhvdebat mere zalian tsudat. Vnakhot aba tsalke am pirovnebas sogor khedavs tkventan mimartebashi. Giknit problemas, problema chans miskan. Barieri. Თქვენ თუნცა მიაღწევთ თქვენს ბედნიერებას, თქვენს სასახურ მიზანს, აუცილებლად მიაღწევთ, მაგრამ ცოტა გართულებულად. Და რატო? Რისი გულისთვის, ხო? Როცა შეიძლება ადვილად მიაღწიოთ. Ну, აი, არ ვიცი რა. Სულ გაფრთხილებთ, რომ თქვენს აი მადლზე, რაც სამყაროდან მოდის, ცოტა ილაპარაკეთ, ცოტა ილაპარაკეთ, მაგრამ მაინც. Ვნახოთ ახლა თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება რამდენად მყარად არის თავის გრძნობებზე თქვენს მიმართ. ნამდვილად არის ცირე რყევები ამ გრძნობაში, სწორედ აი ამ ენებიდან გამომდინარე. Მაგრამ პრინციპში ეს ადამიანი ზოგადად. ზოგადად ეს ადამიანი დგას თქვენს გვერდით. Და ის არც არ მიდის თქვენ გვერდით გას და თქვენს გარდა სხვა რავინ არ არსებობს მისთვის. Ეხლა მოდით ნახოთ რას მოგიტანთ აი ეს ურთიერთობა თქვენ და რა მოგიტანათ. Რა მოგიტანათ და რას მოგიტანთ აბა ნახოთ. Რას მოგიტანთ. Ჯერ ნახოთ რა მოგიტანათ ამ ურთიერთობამ. Მოგიტანათ ის, რომ რაღაც ისეთი ფიქრიანი წარსული უბრალოდ აგავიწყდათ. Გამოხვედით აი ამ ფიქრიანი წარსულიდან და მთლიანად გადაერთვეთ თქვენ ამ ურთიერთობაზე, ამ ლამაზ ურთიერთობაზე. ოცნებაში ხართ ჩემო კარგო, ყველანი ვოცნებობთ ხო, ყველას გვინდა რაღაც ბედნიერად ვიყოთ, ყველას გვინდა რომ დაოჯახებულები ვიყოთ, შვილები გვყავდეს, ხო ესეა? Bednirebi vicot carierulat, piratsagit hepsi da se șem tkvenca, rahat ca monaglisi tkvenski natro bednieri, hot nahet ramden informația modis, ragargi informație bi modis nahet. Tkvenca niseti bednireba modis, namduilat, peierver keps ca ușor, tkven bednirebi scan, ai nahat tuara, mama valcels. Mama valcel, tkventuis. Esar situația roce gamonateba, itzkeba tkvenc hovrebașim. Ai ხანგრძლივი ესეთი ღამის მერე. Ხო ხვდებით, ხანგრძლივი ღამე რა მაქვს მომხედველობაში? Ერთფეროვნება, დამგრუზველი, დამაფიქრებელი, დეპრესიული, სტრესული. Როცა ადამიანს უხდება წლობით ისეთ სიტუაციაში ყოფნა, როცა არაფერი არ გამოდის, როცა არაფერი სიახლე არ არის, როცა ადამიანს არ უმართლებს არც პირად ურთიერთობაში, არც კარიერაში, არც ბიზნესში, არაფერში არ უმართლებს. Mere წამოიწევა ხოლმე ჯანმრთელობის პრობლემები და ასე შემდეგ. Მაგრამ ეს ყველაფერი გადაივლის, წარსულში გადადის. Აი. წარსულში გადადის. Და ნახოთ აბა რა მოდის მომავალში. მომავალში მოდის ეს. ისევ ამოვიდა ეს. გესმით? გესმით რა ხდება? Როგორც დავიწყეთ პირველი არკანი. Ისევ იმ არკანზე მოვედით. Მომავლიდან მოდის აი ეს ჩემო კარგებო. Მოდით ნახოთ აბა როგორ ენერგიებს შემოიტანს აი ეს. Რამდენიმე არკანი ნახოთ. უზარმაზარი. ნახეთ როგორი წარმატება მოაქვს.
როგორიც წარმატება მოაქვს აი ამ ბედნიერებას, ეს არის დაოჯახების არგანი, ხალხო. Ეს არის დაოჯახების არგანი, ვისაც ოჯახი უნდა. Ეს არის კარიერული წარმატების არგანი, ვისაც კარიერაზე უნდა წარმატება. Კარიერაში წარმატება, ხო? Ეს არის აი ყოველ მხრივ გამართლება, ვისაც გამოჯამრთელების პრობლემა აქვს, ვისაც რისი პრობლემა აქვს ამისი თუ იმის. Და ნახოთ, ალბათ თქვენი ჩანაფიქრი, მოდით ეს რა ვქნათ, იცით, აი ესე დავდოთ, ეს დასტა ორაკული და ნახოთ ახლა თქვენი ჩანაფიქრი და შევეკითხოთ ჩვენ საყვარელ სალვადორ დალის ტაროს. Ქენი ჩანაფიქრი, რასაც თქვენ გეგმავთ. რასაც თქვენ გეგმავთ. მომავალი წლისთვის. ქენი ჩანაფიქრი, რასაც თქვენ გეგმავთ მომავალი წლისთვის, ნახოთება როგორ ხედავს დალის ტარო. მიმდინარეობს საჯარო გაშლა. ქენი ჩანაფიქრი, ძალიან იცით როგორი სურვილი გაქვთ რომ აი რაღაც ისე მოხდეს როგორც თქვენ გინდათ, რაც გაქვთ ჩაფიქრებული. ვნახოთ რას მოგიტანთ ეს ჩანაფიქრი. რას მოგიტანთ ეს ჩანაფიქრი? ეს ჩანაფიქრი იცით როგორი რაღაცა იქნება, ორი პრობლემის წინაშე დაგაყენებთ. ორი ესე იგი გზაჯვარედინზე. აი წარმოიდგინეთ თქვენ გზაჯვარედინიც კი არა, რაღაცა ორი გასაყარია ესეთი. Რომ არიცით რომელ გზას დაადგეთ, აქეთ თუ აქეთ, რაღაცა ორი იქნება, ორი გადასაწყვეტი. ან იქით, ან აქეთ. მოდით ახლა რა ვქნათ, იცით, აი ასეთნაირად გავაკეთოთ. ჩავიფიქროთ, აი აქეთ და აქეთ, ხო? აი ესე ჩავიფიქროთ, უბრალოდ მოდით ესე გავაკეთოთ. და თქვენი აი ეს ორი ჩანაფიქრი, რასაც თქვენ გეგმავთ სამომავლოდ, ერთი მეორე. რომელზედაც ვერ გაგიკეთებიათ არჩევანი. საბოლოოდ რომელ გზას გაყვეთ? აბა ვნახოთ. ერთი აქეთ და მეორეც აქეთ. აი ესე ნახეთ. ჩაიფიქრეთ რომელი მეზე თქვენი ჩანაფიქრი, ან აქეთ. ესე იგი, როცა ადამიანი გადაწყვეტილებას, როცა ადამიანს უჭირს გადაწყვეტილების მიღება, რომელ გზას დაადგეს, ან ამას, ჩაიფიქრეთ. არჩანს კარგად. აი. ვამნახოთ ახლა რა პასუხი იქნება. აქ. ვინც აქ ჩაიფიქრეთ. თქვენი გადაწყვეტილება. ესე იგი, რომელ გზას დაადგეთ? ვინც ეს ჩაიფიქრეთ? აბა ვნახოთ. ვინც ეს გზა ჩაიფიქრეთ? აი აქ ჩანს წარმატებული ადამიანი, ადამიანი რომელიც წარმატების წინაშე დგას. ნაბიჯს გადადგა, შეაბიჯებს წარმატებაში და ბედნიერებაში. აი რაღაც ესეთია. აი აქ. აბა ვნახოთ ეს. ეს უფრო ოცნებაა. აქ უფრო ოცნებაში იმყოფებით. ოცნებაზე ვერ ვიტყვი, გარანტიას ვერ გაძლევთ, რომ რომელიმე ოცნება ასრულდება. უფრო ოცნებაა რა. მაგრამ აქ არის ნაღდი. აი აქ უფრო რეალურია. რომ სიტუაციაში თქვენ შეაბიჯებთ, აი აქედან უფრო არის პერსპექტივა, რომ თქვენ აღმოჩნდეთ აი ბედნიერების სიტუაციაში, რასაც თქვენ ფიქრობთ და რაც თქვენ გაქვთ ჩაფიქრებული. აი ცოტა ტრანსცენდენტული თამაშით ჩავრთეთ. და მე მგონი კმაყოფილი ხართ თქვენ დღევანდელი საჯარო გაშლის, იმიტომ რომ ამოვიდა ასეთი მშვენიერი. ძალიან მშვენიერი, ძალიან კარგი, მშვენიერზე მშვენიერი. ძალიან წარმატებული ორი არგანი ამოვიდა. აი ნახეთ. თქვენთვის შეგიძლიათ გადაუღოთ ფოტო და შეინახოთ მობილურში ან Google-ის სივრცეზე ატვირთოთ ინტერნეტში, ან მობილურში სადღაც, ისე რომ თქვენც არ ნახოთ, იყოს შენახული იქ. იყოს და იყოს, არავის არაჩვენოთ, ეს იმუშავებს თავისთვის და გზა, როგორც გზამკვლევი აი ის იქნება თქვენთან მიმართებაში. რა თქმა უნდა, ეს პროგრამა შედგა და ეკუთვნით მათ, ვინც დაინტერესდნენ აი ამ დასათაურებით, რა დასათაურებითაც გავა ჩვენი ეს ვიდეო და მათთვის იქნება აი ეს პროგრამა. ყოველ ვიდეოს ბოლოს მე გაწვდით ხოლმე აი ასეთ წარმატებული არგანებისგან შემდგარ პროგრამას.
Da, agretve, ițitrare, s-a zis, e tocmai tilisma, problema sunt ai mușa ost quentis. Tu ar zis, aușat, musa odnelit, armate pe esupru daci careps. Tu ar zis, armate pe șansi, da, esupru gazrdis, armate pe șanseps. Ce smit, ai se ia. Ce inahet, da, scrine, ce inahet. Da, gamohate, tu când imadi lireba videos, cu amut, da, zgabet, videos, cu amut, da, like, baze. Ovel tkveni da laikeba, pirvel rikshi tkventvis ari autsilebeli ro madlireba unda gamokhatot. Ai am informatsiis sapasukhot. Tkveni madlireba autsilebelia tarostvis, chemtvis ogort samotivatsio da taros arxis tsarmateba ganvitarebistvis. Rats shekhveba personalura taros kartis gashlis psurveltatvis, shegakhsenet chem telefonis nomers 599577343, vimeoreb 599 577 343. Გამირეკეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, სადაც გნებავთ, Skype-ში, Telegram-ში, თუ რა ვიცი, რაც კი არსებობს. დამირეკეთ და იქვე იმავე აპლიკაციაში მოხდება ჩვენი გასაუბრება online-ში, ვიდეოს არის საშუალებით. Თქვენ იქნებით უშუალოდ შემკითხველი დაროსთან. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Გაითვალისწინებთ, როდის როგორ მოიქცეთ, რატომ არ უნდა შედგათ ნაბიჯი მაგათად იმ ურთიერთობაში, გახვიდეთ თუ დარჩეთ ამ ურთიერთობაში და ასე შემდეგ. აი, ყველაფერზე მიიღებთ პასუხს ტაროდან. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. ისეთი მომავალი ქონოდეთ, როგორიც თქვენ გინდათ, როგორიც თქვენ გსურთ, გულით და სულით. მომავალ შეხვედრამდე.